მეგობრებო, ისევ აი და შემოვედი. ისევ იქ გაჭიდა რაღაცა. გავაძლიერე ყველგან ყველაფერი და ამის ჩით რომელი ჯობია? მონდი რომ დაცვა ჯობია მე მგონი. მე მგონი რომ ეს ჯობია. არ ვიცი, დარწმუნებული არა ვარ. დაში, აქ ჯობია დაც ესა, მოდი ვუფასოთ. ამას დავიყენებ, აი აქ უყიდი ამ დაცვას. აქ აი აქ დაუყენოს დაცვა და აი აქ დაუყენოთ ჩვენი 5000 ლარიანი ჰაიპერჩარჯი. და ეგ არის. ეხლა დავიწყოთ, მე მგონი რომ ეს ჯობია. დავიწყოთ, არ ვიცი. და მეგობრებო, კენჯიზე სკინი უნდა მეყიდა ძალიან მაგარი, მაგრამ ვერ მოვასწარი, აღარ დამავიწყდა. დამავიწყდა. და ეხლა ნახავთ როგორ ვითამაშებთ კენჯის ვიღაცა ტიპთან ერთად. ზედ უნდა ავიღო პრესტიჯი. ამაზე მავიყვანო პრესტიჯი, მაგრამ აი ძალიან ცოტა პროცენტია რომ ავიყვანო, იმიტომ ძალიან პროები არიან. აი ისეთი პროები არიან, თქვენც რო გადმოწეროთ უბრალოდ ასე რო გითხარით ლინკს ჩაგდებთ მეთქი და მოვიწყდა ლინკის ჩაგდება, ცოტა მალე მოვიწყდება რაღაცეები, ამიტომ არ შემიჩნიოთ და ჩვენ აქ ჩავაგდებთ, ხვალ ჩავაგდებთ მეგობრებო. ეხლა დრო არ მაქვს, ამის მერე შემდეგ შაბათ დავალებები უნდა დავწერო. ხვალ შაბათია, იმიტომ უნდა დავისვენო, ჩემ მეგობრებთან ერთად უნდა გავიდე და უნდა ვითამაშო. ამიტომ ხვალ ჩაგიგდებთ. როცა დღეს ვერ მეცადე, ხვალ ჩაგიგებთ საღამოს. ვიდეოს რო გადავიღებ. ეს კოლტი ეხლა რას იზამს ძალიან მაინტერესებს. მე გამოდებილებული სავით დგას. აბა რა უნდა გააკეთოს ეხლა. მე ეხლა მე გადავხტები და ერთად გადავხტით კოლტო. გადავხტით ერთად და დაიგეხათ ბიჭო. მაგრამ მართლა ჩვენ დაგვეხა. 30,000 ჩამოვაკელი ამ დებილ კენჯიზე და ნახოთ რას დავაგდებთ. მეგობრებო, ლაკი მაქვს. ძალიან მაგარი. ოღონდ ოპა, მაქსი! ძალიან მაგარია, მაქსთან შენ ძალიან ბევრი დიმეიჯი აქვს და ძალიან მინდოდა მაქსიც, მაგრამ არ მინდოდა რომ ჯემებით მეყიდა, ეხლა ზუსტად მაქსიზე ვფიქრობდი და მაქსი დავაგდე, იმიტომ გონებამ იფიქრა რომ მოდი ამას მაქსი ურჩევნიო და მაქსი დავუგდოთო. მე უნდა დავაგდო, ჩემი მიზანია დავაგდო, 4 ცალი ნავაგრო, ჩემი საყვარელი კიდე ლეონია და ჩესტერი. მოდი მე ახ ჩესტერს ვიყიდი, ძალიან მინდა. ან კიდევ საერთოდ მაგარი აზრი მაქვს, ესე იგი ყველაფერს. ნუ პროსტა სუფასოდ გონია ესენი და მილიონი ცალი. გავხსნათ. და აუ მეგობრებო, არ გაგვიმართლა. ლაუბოქსი გავხსნათ. 5, მაგრამ არაფერი უნდა ეგენერა თამაში. აბა ეს 5 ცალი. აუ მეგობრებო, აღარ მინდა საერთოდ ბრაულ სტარსი რა. ვაიმე მეგობრებო, გადაჭედა. თავიდან შემოვედი, მოდი. და ვაგრძელებ ისევ. ეფიკი. მოდი მე სწრაფად გავხსნი, იმიტომ მეზარება მომების გახსნა. ოპა, ოპა. 6 ჭამი კი უნდა ამის გახსნას. Shelves empty, spirits quiet. For now, ain't nothing left but dust and good decisions, child. Check back soon. მეგობრებო, ეს უნდა მეთქვა. აქ შევდით ბო გავხსნათ, ვიყიდოთ. ოღონდ სწრაფად უნდა გავხსნათ ეს ყველა ბრაულერი, რომ ავიღოთ იმ რაღაცისა. შემდეგ პაიპერი ვიკიდოთ. ესე ვხსნი ესე ბრაულერებს. ერთ საათიანი ვერ გამოვიდა. მე მგონი ისე გაჭედოს და გაითიშება ვიდეო. ბაზი მინდა ძალიან, ბაზი არის ძალიან საყვარელი ბრაულერი. მე მიყვარს ბაზი. აჰა, ესეც ლეონის დრო დაბრუნდა. შემდეგ ბიბი. ესეც ასე გავხსნი ამ ყველა პრობლემებს. შემდეგ თუ გინდათ ანუ გათიშეთ, გათიშეთ კი არ და თუ შეგაწუხეთ ამ ვიდეოთ, ანუ თუ დიდი ხანი, ანუ ესენი უხსნა, ერთი კაი ხანი, ერთი 5000 წუთი. მედია არ მოგწყინდებათ. მეგობრებო, ცუდი რაღაცები კომენტარში არ დამიჭეროთ, ძალიან გთხოვთ. ვისაც არ მოგეწონებათ ვიდეო ან რამე. არა, მე ისე ვიძახი, მე ცუდ ვიდეოებს კი არ ვიღებ, მაგრამ TikTok-შიც ცუდ ვიდეოებს თუ ვინც გიწერთ, ანუ მიწერთ, ანუ ცუდ ვიდეოებს მართლა მიწერთ, იუთუბერებიც ბრაზდებიან და მეც ერთხელ დამიწერთ ცუდი ვიდეო, რომ ცუდი რა დებილობა ვიდეოა და რა დეგენერატობა ვიდეოა და ამიტომ ნუ მოიძახით რა სიტყვებს და ანუ არ დაწერთ რა კომენტარში ეგეთი რამე. აჰა, ეხლა ცოტა ძალიან ცოტა ბრაულერი დარჩა. ბაირონი და ედგარი. ედგარზე მოვიკიდო ყველაზე მაგარი ლამაზი სკინი. ედგარზე მოდი ვიყიდი პირდაპირ იმ მაგარ სკინს. ან კიდე მოდი გავაგრძელებ ისევ. ესეც ასე, ბელე. ამიქოზ არ ქვია ვინც იცით. ამიქოზ არ ქვია ყავს ბელე. სკუიკი. და ბაზის ჯერიც მოვიდა უკვე. ესეც გრომი და ეხლა უკვე მოვიდა ბაზის ჯერი. ერთი ბრაულერი გამოვუტოვე შემთხვევით რაღაც იყო. კრიფი. მე რო დავაგდე კრიფის სკინი. ვინც გადადით იმ ვიდეოში, უბრალოდ გაითიშა, შემდეგ გაჭედა და ვეღარ გავაგრძელე ვიდეო. გადადით და უყურეთ როგორ ვიყიდე გრიფის სკინი, ძალიან მაგარი სკინი. და უყურეთ იმ ვიდეოსაც, ვისაც ვერ უყურებიათ და ამ ვიდეოზე გადადით ჯერ იმ ვიდეოს უყურეთ და შემდეგ ამას უყურეთ. ესეც ასე. ესე ჩვენი ფენგი. აუ მეგობრებო, ჯერ იმდენი რაღაცა მაქვს, ამიტომ ეზარება რა. მერე ვიდი. 53 ბრაულერი კი გამიხსნია. ვაიმე, რა სიცხულია. კოლტი და ნითა და ბული არ ამყავს და რა დროს ეს ლეჯენდარებია. სიცხულია. აი, ვიყინოთ ეხა ედგარზე სკინი. აი, ეს არის მაგარი სკინი. მე რაზეც ოცნებობ. აბა რა. ეს არის ჩემი საყვარელი სკინი ედგარზე, ყველაზე საყვარელი სკინი. ყველაზე მაგარი სკინი. და ესეთი მოდი თეთრიც ვიყიდოთ. ან კიდე ყველაზე მაგარი აქედან მირჩიეთ რომელია. მე მგონი რომ ეს არის ეს შავი, მაგრამ არ მაქვს, ამიტომ ჯემებით ვიყიდი. ესა ჩვენი ედგარზე სკინი. და დავიყენოთ ჩემი საყვარელი სკინი Nightbringer-ი და გავაძლიეროთ. შემდეგ ვითამაშოთ. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. კაია, კაია, კაია. მეგობრებო, ამ ხელს რო ვითამაშებ, უნდა გაგიცნოთ და ჩვენი სკინ არის კენჯი. Outer power-ები და hyper charge უნდა მიყიდე და სულ დამოვიწყდა. მოდი, არ გამარტყა. ვაიმე მეგობრებო, გადახვდე. უნდა დავიმალო და აქ უნდა დავუცი ცოტა ხანი. მეგობრებო, ჩემი ვაიმე, ჩემი ჯერი მოვიდა სიკვდილის. და არ ვიცი რომელი იქნა. Star power-ი გამოვიყენო თუ არა. გაჩნდეს კენჯი. მეგობრებო. ჯობია რომ მოხიო. ჯობს რომ მოხიო. თუ არა. ჯობს თუ არა დამიწერეთ კომენტარებში. მეგობრებო. ეს ხელი მორჩება. ვაიმე, ვაიმე, მეგობრებო. მორჩეს მე მგონი, აი მოკვდა. ვიდეო უკვე დასრულებულია. ეს კაი. ვაიმე მეგობრებო, მოვკვდი, არა და მინდოდა მომეგო და ამეკაც. 20 კაცი. კაია. მეგობრებო, ვიდეო ამით დასრულებულია და კარგად. ხალავე გავთიშო.